გადაწყვეტილება მეცხრე არხის გათიშვასთან დაკავშირებით კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ გუშინ საღამოს 5 საათიანი მსჯელობის შემდეგ მიიღო. კომისიის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი სტახი ყურაშვილის განცხადებით სტერეო პლუსის რადიოსიგნალის მაუწყებლობის ლიცენზია აქვს და მეცხრე არხს საეთერო მაუწყებლობით ემსახურებოდა, რაც კანონდარღვევაა. იქიდან გამომდინარე, რომ ლიცენზია F13, რომელსაც სტერეო პლუსი ფლობდა, ითვალისწინებს მხოლოდ რადიოხაზით მომსახურებას, რაც შეეხება ჯარიმას ყურაშვილის განმარტებით. ეს ჯარიმა ზილფიმიანს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისი ნორმით დაიკისრა იმ მოტივით, რომ სტერეო პლუსმა მეცხრე არხისთვის საეთერო მაუწყებლობა მინიჭებული სიხშირული ზონის გადაჭარბებით განახორციელა. როგორ მომსახურებას თქვენ ხელშეკრულებაში და ამიტომ აუწყებლობა არ ხორციელდება და ორი დარღვევა დაუფიქსირდა. პირველი, რადიოსიხშირეების უკანონო გამოყენება, რისთვისაც მას დაეკისრა 5000 ლარიანი ჯარიმა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის შესაბამისად და გარდა ამისა მას მიეცა გაფრთხილება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონისა და სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო. ანუ უნდა გამორთოს მაუწყებლობათა ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მას ევალება სალიცენზიო პირობების შესრულება და მისი კუთვნილი F13 ლიცენზიის ფარგლებში მოქმედება. შესაბამისად მან უნდა იმოქმედოს ამ ლიცენზიის ფარგლებში, მან უნდა გამოიყენოს ამ ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირეები იმ საქმიანობისათვის, რისთვისაც ეს ლიცენზია მას გააჩნია და არა საეთერო გავრცელებისათვის სამაუწყებლო არხის, რომელსაც არა აქვს საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია და წარმოადგენს თანამგზავრულ მაუწყებლობას. ესეთი წყვეტილების მიღება რეალურად მომთხოვეს, რომ ტექნიკურ პარამეტრებზე მე თვითონ ვთხარი, თუ რამე დარღვევაა და გავდივარ მეთქი, ამას ხვალე 2 საათამდე არ მოფრვი მეთქი, მაგრამ მათ 2 საათამდე ვადა განაამის მომცეს. მე თუ ხვალ 2 საათამდე ვერ შევძლებ გავაკეთო ის, რასაც მსოფლიოში არ არსებობს ესეთი ადამიანი, რომ ეს გააკეთოს, ანუ შევცვალო ფიზიკის კანონი, რომ სიხშირე 71 მეგაჰერცის მიღება ვერ შეძლოს მესამე პირმა ეს ჩაწერეს. რას ნიშნავს მიღება? მე ამ ტალღას ვერ ვაკონტროლებ, ეს ვერ გააკონტროლებ, ეს ფიზიკის კანონია. მე როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის კანონი ხალხო 2 საათამდე? ანუ ავტომატურად მოხდება გათიშვა.